ქალაქის ერთ-ერთ ქუჩაზე რამდენიმე წელია მანქანა სარგაულია. სინათლისა და ესტაკადების ქალაქში წაღვერის ქუჩაზე მისვლა საგანგებო სიტუაციების სამსახურის თანამშრომლებსაც უჭირთ. ქუჩის ცხოვრელები ყვებიან, რომ სასწრაფო დახმარების გამოძახების შემდეგ ყოველთვის ერთი და იგივე სცენა მეორდება. მეზობლები ექიმებს ქუჩის ბოლოს ხვდებიან და სახლამდე მისვლაში ეხმარებიან. არაერთი განცხადების მიუხედავად 8 წელია გზის შესაკეთებლად არავინ მისულა. ოთარ ოთიაშვილი ამ აღმართს დღეში რამდენიმეჯერ გადის. სამი დღის წინ კი დაეცა და ხელი მოიტეხა. მოვედი საფრის სამსახურიდან და გამიცურდა ქვაზე ფეხი, ქვები ამოყრილი. გამიცურდა, წავიქეზე და მოვიტეხე. გზის გამო, ცარელ ასფალტზე რა წამაქცევს. ნაძალადევში წაღვერის ქუჩაზე მცხოვრები ყველა ოჯახისთვის თითქმის 10 წელია ეს გზა პარალიზებულია. ყოველდღე მეზობლების განხილვის მთავარი თემა გზაზე დაშავებული ბავშვი ან სტუმარია, განსაკუთრებით ძლიერი წვიმის შემდეგ. აბეთი შეხედეთ, კონი სოფელშიაც აღარ არის ესე. აი ეს ბეტონი, აი კედლის აი და მანქანიდანაც ბიტანი. აბე ხა შედი მანქანიდა ქროჩა. წაღვერის ქუჩაზე მხოლოდ ორხიდიანი მანქანა ადის, რომელიც ურჩგადამხდელებს ელექტროენერგიას უთიშავს. სასწრაფო დახმარების მანქანას კი ამ გზაზე დიდი ხანია არ გაუვლია. დაახმაროთ ამოსასმელი მაინც რომ გაკეთდეს, რომ რაღაცა რო აი ღერსა დაგვიფაროს, აი უბრალოდ რა ყველა მომოკვდავი ყველა ღერსა დაიფაროს, მაგრამ მიცვალებული რო იყოს აი ვინმე ამოვა ან ამ აი ყვანს ან ჩაიყვანს, აი ყველაფერს თავი გავანებოთ რა. აი ხანძარი რო გაჭდეს, ხო ვერ მოსასრაბო არ მოდის, სასახაზრო არ მოდის, არაფერი არ მოდის. როგორც ადგილობრივები ამბობენ, წაღვერის ქუჩაზე მოასფალტებამდე სანიაღვრე სისტემის მოწესრიგება საჭირო, რადგან უამინდობის გამო ხევიდან მოვარდნილი ნიაღვარი ქუჩაზე ჩადის და სახლები იტყორება. იქიმ დაგვეხმარონ რაღაცნაირად. ამდენი დაპირებას მიყვება, მაგრამ არაფერი არ აჩვენს. გაცხადებებიც აქვს შეტანილი. ხალბატონები ბევრჯერ იყვნენ, მამაკაცები ჩასული მანამ. საშველი არაფერი არ აჩანს ჯერჯერობით. მოქალაქეების არაერთი განცხადების მიუხედავად გლდანი ნაძალადევის რაიონის გამგეობაში კომენტარის გაკეთება არ სურთ. თბილისის მერიაში კი განმარტავენ, რომ ნაძალადევის რაიონის 60 ქუჩის შესაკეთებლად ტენდერია გამოცხადებული. როდის გამოვლინდება ტენდერში გამარჯვებული და დაიწყება ქუჩის შეკეთება, ჯერჯერობით უცნობია.